მინდა მივმართო დირექტორებს, მასწავლებლებს, რას მოგვიტანს ეს სატანური დღესასწაული, რას მოუტანს ბავშვებს, რატომ დაარბეინებ პირსისხლიანი ნიღბებით ამ ბავშვებს, რას ზეიმობთ? თუ აღნიშნეთ მაგალითად ქეთევან-წამებულის მართლაც გმირული აღსასრულიდან 400 წლის თავი, თუ აღნიშნეთ დიდგოის ბრძოლიდან 900 წლის თავი, თუ იციან ბავშვებმა ეს მოვლენები რას ნიშნავს, თუ იყო ეს საზეიმო დღეები თქვენი სკოლებისთვის, თუ იციან რას ნიშნავს ქრისტეს შობა, ქრისტეს აღდგომა, ქრისტეს კვართის ცელ ჩვენს სამშობლოში, აი ეს უნდა იცოდნენ ბავშვები. თუ იციან 1700 წლის თავი რომ მოდის საქართველოს გაქრისტიანებიდან, უпростоრად სახელმწიფო რელიგიად აღიარებიდან, თორემ გაქრისტიანება პირველ საუკუნიდან მოდის. და თუ თქვენ სკოლაში ეს არ იციან ბავშვები, მაშინ უნდა დავფიქრდეთ, რისთვის დაგადგინათ უფალმა მაგ თანამდებობაზე, სადაც ხართ, საით მიგყავთ ბავშვები, რომ ღმერთი გააცნოთ თუ ეშმაკი. ძვირფასო მშობლებო, მე გირჩევთ, რომ თუ რომელიმე სკოლა მაინც აღნიშნავს ამ დღესასწაულს, სულ ნუ გაუშვებთ იმ დღეს თქვენ შვილებს სკოლაში. ნუ შეაჩვევთ იმას, რომ უღმერთო დღესასწაულებში მონაწილეობა მიიღონ, ეს უშედეგოდ არ ჩაივლის. და თუ რომელიმე ჩვენთაგანი შვილი ცუდად იქნება, მაშინ უღავიტყვით, რომ სად არის ღმერთი, რატომ არ გშველის და რატომ არ ასწავლით ბავშვებს ღმერთს, რატო ასწავლით ეშმაკს. ჩვენ გვინდა რომ საეშმაკო დღესასწაულებში მივიღოთ მონაწილეობა და მერე ვამბობთ ღმერთი სად არის, რატო არ შველის ჩვენ შვილებს, ასწავლეთ ღმერთი ღვთისმოსაობა, მაგალითით, სიტყვით და იქნება ბედნიერი ჩვენი შვილი. ნუ ასწავლით იმას, რაც ქართველისთვის და მართლმადიდებელისთვის არ არის შესაფერისი. ეს უღირსება იქნება ჩვენთვის. ჩემო ძვირფასო ბავშვებო, ჩემო მეგობრებო, იმის გამო რომ სხვა ასე აკეთებს, თქვენც ნუ გააკეთებთ, გამოიჩინეთ სიმტკიცე, თუნდაც გაიჩინონ თქვენზე იმის გამო რომ თქვენ ამაში მონაწილეობას არ იღებთ. მიუხედავად ყველაფრისა, ჯობია სუფთა წყალში იდგე და დაგცინოდნენ, ვიდრე დაცინვის შეწყვეტის გამო ტალახიან წყალში ჩადგე მათთან ერთად, ვინც ტალახიანი წყლიდან დაგცინებენ. მე გისურვებთ, რომ ღმერთი შეიყვაროთ და უფალი ამბობს, სადაც მე ვიქნები, ჩემი მსახურიც იქ იქნება და სადაც უფალი, იქ ბედნიერება. და მეორე მხრივ, ეშმაკი რას მოგცემს, თვითონ არ აქვს ბედნიერება და ჩვენ როგორ მოგცემს და რაც აქვს, შიში, ტანჯვა, გაურკვევლობა, იმას კი მოგცემს, მაგრამ გინდა დეგა. ამიტომ ღმერთს ებარებოდეთ, გაუფრთხილდით თქვენს თავებს. ამას ვამბობ არა იმიტომ, რომ ჩემი ვალია როგორც სასულიერო პირისა. ამას ვამბობ ბავშვების სიყვარულიდან გამომდინარე. ეშმაკს არ უნდა ჩვენი შვილების ბედნიერება და ტყუილა ზეიმობთ მის დღესასწაულებს. და ღმერთს უნდა ჩვენი შვილების ბედნიერება და გააცანით იგი. ღმერთს ებარებოდეთ, აბა მშვიდობიანი დღე გქონდეთ.